პოლიტიკური პარტია თავისუფალი საქართველო ლილოში ქლორის გაჟონვისა და ქუთაისში პარლამენტის შენობის ჩამონგრევის ფაქტებთან დაკავშირებით სამართლიანი გამოძიების ჩატარებას მოითხოვს. პარტიის პოლიტიკური მდივნის თენგიზ ომანაძის განცხადებით ქუთაისში მომხდარ ინციდენტში ბრალი სამშენებლო კომპანიის საქმისმწარმოებელ დასდეს მაშინ, როდესაც უსაფრთხოების ნორმების დარღვევა პრეზიდენტის მუქარამ სამშენებლო სამუშაობის დაჩქარებული წესით დასრულებასთან დაკავშირებით გამოიწვია. არ გამოურიცხავთ ამ პირების დაკავებული პირების ბრალეულობას. შესაძლოა მათ მართლაც მიუძღოდეთ რაღაც ბრალი, მაგრამ საგამოძიებო ორგანოების მიმართ დაბალი ნდობის გამო და ეს ორგანოები ნამდვილად იმსახურებენ ძალიან დაბალ ნდობას, განსაკუთრებით იმ შემთხვევებში, როდესაც იკვეთება საჯარო მოხელების დანაშაულის ნიშნები, პარტია მიიჩნევს, რომ საზოგადოება უნდა იყოს მეტად ინფორმირებული.